გარიქმებით ეთერში მეცხრე საინფორმაციო სამსახური ახალ ცხრაზე სოფო ჩაკვეტაზე დაგასნოთ რამდენიმე წუთში თქვენ ნახავთ. თავრობას ახალი პრემიერი ხავს. პრეზიდენტმა ამ თანამდებობაზე ვანო მერაბიშვილი გადაიყვანა. ვინ გახდება ქვეყნის შინაგან საქმეთა მინისტრი? დაკითხვები გლობალ ტივის ანტენების გამო იმერეთსა და გურიაში კომპანიის აბონენტებს ემუქრებიან. მითხრეს, რომ აი ეს ანტენა უნდა ჩამოიღოთო, თორე მოვლიანო, ჯარიმას მოგცემნო, სამსახურიდან მოგხსნიანო, 600 ლარიანი ჯარიმაც მოგივათო. მსგავსი ფაქტი მე არ მქონია, არ ვიცი, ვერ გეტყვი, ვერაფერ. ვინც მიტინგებზე გავა, კოტეჯებს დაართმევენო. გაგებით უნდა მოვეკიდოთ მათაც, ვინც კიდე ვერ მოახერხა და ვერ გამოვიდა ამ შიშის აგონიიდან, მაგრამ აბსოლუტური უმრავლესობა მოსახლეობის არის მომართული და ძალიან ბევრი ხალხი მოვიდა, ძალიან ძლიერი მუხტი იქნება. კოალიცია ქართული ოცნება ხვალინდელი არციისთვის ემზადება. თბილისის, ქუთაისის და ოზურგეთის შემდეგ ბიძინა ივანიშვილს მცხეთაში ელოდებიან. კოლონები დაიძრება ყაზბეგიდან, დუშეთიდან, თიანეთიდან და ასევე მცხეთის სხვადასხვა სოფლებიდან. არჩევნებამდე 4 თვით ადრე ქვეყანას ახალი პრემიერი ყავს. საქართველოს პრეზიდენტმა პრემიერ-მინისტრის პოსტზე ვანო მერაბიშვილის კანდიდატურა წარადგინა. მერაბიშვილი შინაგან საქმეთა სამინისტროს 2004 წლის 31 დეკემბრიდან ხელმძღვანელობდა. ამ გადაწყვეტილების შესახებ განცხადება ქვეყნის პირველმა პირმა 2 საათის წინ პრეზიდენტის სასახლეში გააკეთა. არჩევნები ჩვენი მოქალაქისთვის. განცხადება, რომელიც მე დღეს უნდა გავაკეთო, ძალიან მნიშვნელოვანია ქვეყნის შემდგომი განვითარებისთვის და არის ახალი დასაწყისის მანიშნებელი. ამავე დროს დღეს საქართველოს ახალ პრემიერ-მინისტრად ნიშნავ ვანო მერაბიშვილს და ის წარმოადგენს ახალ სამთავრობო პროგრამას უკვე ორშაბათს საქართველოს პარლამენტში დასამტკიცებლად და მთავრობის ახალ შემადგენლობას წარუდგენს პარლამენტს ასევე დასამტკიცებლად. რჩეხება ივანიშვილის პირველ განცხადებას ახალ რანგში ორშაბათს ის უკვე წარუდგენს პარლამენტს მომავალი რამდენიმე წლის სამოქმედო გეგმას. პირდაპირ ეთერში ვთავთ პრეზიდენტის რეზიდენციას უკანასკნელი ცნობებით თამთა დაზაშვილი. თამთა, საღამოშიდობის. უკვე ყოფილი შინაგან საქმეთა მინისტრი ვანო მერაბიშვილის ახალ პრემიერ-მინისტრის თანამდებობაზე დანიშნის შესახებ საქართველოს პრეზიდენტმა მიხეილ სააკაშვილმა ადმინისტრაციაში ცოტა ხნის წინ განაცხადა, ვანო მერაბიშვილი ნიკა გილაურის თანამდებობას დაიკავებს, რომელიც პრემიერ-მინისტრი 2009 წლიდან იყოს. პრეზიდენტის ადმინისტრაციაში ახალი პრემიერ-მინისტრის წარდგენას ესწრებოდნენ როგორც საკანონმდებლო ორგანოს წარმომადგენლები, ასევე მთავრობის წევრები. როგორც მიხეილ სააკაშვილმა განაცხადა, ვანო მერაბიშვილის ამ თანამდებობაზე დანიშნის პირველი და ყველაზე მნიშვნელოვანი მიზეზი არის ის, რომ ვანო მერაბიშვილი წარმატებული შინაგან საქმეთა მინისტრი იყო, ასევე ის, რომ ახლოვდება არჩევნები და საზოგადოებამ აუცილებელი არჩევნებამდე იცოდეს, რისი გაკეთება შეუძლია მთავრობას. ვანო მერაბიშვილის განცხადებით კი ის მთავრობას ორშაბათს წარუდგენს ახალ სამოქმედო გეგმას, რომლის მთავარი პრიორიტეტები ჯანდაცვა, დასაქმება და სოფლის მეურნეობა იქნება. რამდენიმე თვეში საქართველოში იქნება ახალი პარლამენტის არჩევნები და ეს პარლამენტის არჩევნები განაპირობებს ქვეყნის განვითარებას შემდგომი 4 წლის განმავლობაში. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საქართველოს მთავრობამ უკვე ახლა ჩვენ ხალხს წარუდგინოს პროგრამა იმისა, თუ რა პროგრამით მიდის მთავრობა არჩევნებზე და რა იქნება არჩევნების შემდეგ 4 წლის განმავლობაში საქართველოში. ეს არის მნიშვნელოვანი იმისათვის, რომ ხალხმა იცოდეს ჩვენი პრიორიტეტები, რომ ის სტაბილურობის განცდა, რომელიც არის ქვეყანაში, გაგრძელდეს, რომ ჩვენი წარმატება, რომელსაც მიაღწია ქვეყანას, განვითარდეს და ბევრად უფრო ხელშესახები გახდეს თითოეული ჩვენი მოქალაქისთვის. ვაპირებ ორშაბათს წარმოადგინოს გეგმა და ამ გეგმაში იქნება გაწერილი ზუსტად თანმიმდევრობით, თუ რას გავაკეთებ ჩვენ დღეს, რას გავაკეთებ თვალ, მომავალ წელს და წლების მიხედვით გაწერილი გეგმა, რომლის მთავარი ლეიტმოტივი, მთავარი პრინციპი იქნება სამი პრინციპი. ეს არის დასაქმება, ეს არის სოფლის განვითარება და ეს არის ჯანდაცვის ხელმისაწვდომობა. ჩვენი გეგმის სწორედ ეს თავარ პრინციპებს დაეყრდნობა, იმიტომ რომ საქართველოში მთავარი გამოწვევა რჩება უმშევრობა.
Vano Merabishvili, 2004 წელს უშიშროების მინისტრი იყო 2004 წლის 31 დეკემბრიდან დღემდე. Შინაგან საქმეთა მინისტრი იყო. Ვინ დაიკავებს შინაგან საქმეთა სამინისტრის თანამდებობას? ჯერჯერობით უცნობი არის, თუმცა დაუზუსტებელი, გავრცელებული დაუზუსტებელი ინფორმაციით შინაგან საქმეთა მინისტრის კანდიდატებად ბაჩო ახალაია და დიმიტრი შაშკინი განიხილებიან. რაც შეეხება ნიკა გილაურს, ის საპარტნიორო ფონდის თავმჯდომარედ დაინიშნა. საზაფხულო შეხვედრებაში გასულ პარლამენტს სავარაუდოდ რიგარეშეს ხდომების დანიშნა მოუწევს, რადგან როდესაც იცვლება მთავრობის ხელმძღვანელი, პარლამენტი ვალდებულია ერთ კვირაში მთავრობის ახალი შემადგენლობა განიხილოს. დიდი მადლობა პირდაპირ ეთერში პრეზიდენტის რეზიდენციიდან თამთა რაზაშვილი საუბრობდა და ახლა მოკლე ინფორმაცია ახალი პრემიერის შესახებ. ვანო მერაბიშვილი დაიბადა 1968 წლის 15 აპრილს სოფელ უდეში ადიგენის რაიონში. 1992 წელს დაამთავრა თბილისის ტექნიკური უნივერსიტეტის სამთო ფაკულტეტი. 1992-95 წლებში მუშაობდა საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტში და აგრარულ უნივერსიტეტში. 1995 წლიდან მიწის მესაკუთრეთა უფლებების დაცვის ასოციაციის პრეზიდენტი იყო. 1996 წელს თავისუფლების ინსტიტუტის ერთ-ერთი თანადამფუძნებელი გახდა. 1999 წელს აირჩიეს პარლამენტის წევრად. 2000 წლიდან პარლამენტის ეკონომიკური პოლიტიკის და რეფორმების კომიტეტის თავმჯდომარე იყო. 2004 წელს იყო ვარდების რევოლუციის აქტიური მხარდამჭერი. 2004 წლის იანვარში პრეზიდენტმა დანიშნა პრეზიდენტის თანაშემწე ეროვნული უშიშროების საკითხებში. ასრულებდა ეროვნული უშიშროების საბჭოს მდივნის მოვალეობასაც. 2004 წლის ივნისიდან დეკემბრამდე იყო სახელმწიფო უშიშროების მინისტრი. 2004 წლის დეკემბერში დაინიშნა შინაგან საქმეთა მინისტრად, ჰყავს მეუღლე და ორი ვაჟი. ანუ მერაბიშვილმა შინაგან საქმეთა მინისტრის პოსტზე მიხეილ სააკაშვილის თვალშინდობა დაჭარდა, ასე აფასებს ექსპერტების ერთი ნაწილი პრეზიდენტის დღევანდელ გადაწყვეტილებას. თუმცა პოლიტოლოგებს პრემიერის შეცვლის დროს ბევრ ამეზე მიუთითებს. პოლიტოლოგების შეფასებით პირდაპირ ეთერშია გვანცა პაპავაძე, გვანცა საღამოშიტობის. ანა მერაბიშვილის პრემიერ-მინისტრის თანამდებობაზე დანიშნვის ფაქტს ექსპერტები გამოეხმაურნენ. ექსპერტ რამაზ საყვარელიძე მომხდარ ფაქტს ანა მერაბიშვილის დაქვეითებას და მის უწყებიდან ჩამოშორებას უწოდებს. სასოცის კარიშვილი კი უკვე საეჭვობს ცვლილების მომხდარ დროს, ცვლილების დროსთან დაკავშირებით. ის ამბობს, რომ ეს ყველაფერი დროში ძალიან საეჭოდ დაემთხვა ხვანდელ ქართული ოცნების აქციას. ჩნდება კითხვები იმის გამო, რატომ იყო აუცილებელი ეხლა და არა კონსტიტუციის გათვალისწინებულ პერიოდში შეცვლილიყო პრემიერ-მინისტრი და დარჩენილიყო პოლიცია მერაბიშვილის ზეგავლენის გარეშე, რადგან ვიცით, რომ სწორედ პრეზიდენტი და მინისტრი მართავენ ამ სისტემას და არა პრემიერ-მინისტრი. და ამავე დროს კითხვა რა გეკითხვე, რატომ იყო აუცილებელი ამ ინფორმაციის გავრცელება შაბათ საღამოს, მაშინ როცა კვირას პოლიციას ვალდებულება აქვს განახორციელოს და უზრუნველყოს სრული უსაფრთხოება იმ აქციისა, რომელსაც ორგანიზებას უკეთებს ქართული ოცნება. მომხდარ ცვლილებები აჩენს ვარაუდს, რომ პრეზიდენტი რატომაც აღარენდობა, მე მგონი, მერაბიშვილს და მერაბიშვილს როგორც ერთ-ერთ წარმატებულ მინისტრს ვერ დააქვეითებდა და ამიტომ დააწინაურა, რომ მოეშორებინა იმ სისტემისთვის. ჩემთვის ეს დანიშნა სისტემიდან მერაბიშვილის მოშორება. იურის ლია მუხაშაურია თქმით, ამ ცვლილებებით მანო მერაბიშვილის თანამდებობაზე დაწინაურება მოხდა. მისი თქმით, ხვალ სავარაუდოდ პარლამენტის საგანგებო სხდომას მოიწვევენ, სადაც მანო მერაბიშვილს თანამდებობაზე უკვე ოფიციალურად დაამტკიცებენ. პრეზიდენტისთვის ის ყველაზე საიმედო მინისტრია და მისი პრემიერის კამზე ყოფნა ამ კრიტიკულ სიტუაციაში და კრიზისულ სიტუაციაში, მე ვიტყოდი, პრეზიდენტისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. ხოლო საუკეთესო ოპტიმიستური ვერსი შეიძლება ვივარაუდოთ, რომ მერაბიშვილის ყოფნა ახლა პრემიერ-მინისტრის რანგში უზრუნველყოფს შესაძლო სტაბილურობას და იგი თავიდან აგვაცილოს ის დაპირისპირება, რომელიც შეიძლება თუ ამ ტემპით გაგრძელდა, ძალიან ცუდი შედეგები დასრულდეს.
მეშეგახსენებთ რომ ვანო მერაბიშვილი შინაგან საქმეთა მინისტრის თანამდებობაზე 2004 წლიდან იმყოფებოდა. რამდენიმე საათის წინ კი პრეზიდენტის გადაწყვეტილებით ის პრემიერ მინისტრად დაინიშნა. დიდი მადლობა პირდაპირ ეთერში გვანცა პაპავაძე საუბრობდა. პრემიერის პოსტზე მერაბიშვილის კანდიდატურის წარდგენა პოლიტიკოსებმა შეაფასეს, მათი ნაწილი მიიჩნევს რომ ქვეყანაში მეორე პირი ამდრომდეც მერაბიშვილი იყო და პრემიერად მისი დანიშნა მოულოდნელი არ ყოფილა. ნაწილი კი ფიქრობს რომ ამ გადაწყვეტილებით პრეზიდენტის საარტაშვილი ქვეყანაში წინასაარჩევნოდ რეპრესიებს იწყებს. ძალიან უცნაურ ვითარებაში მოხდა ძლების განხორციელება. მე ვფიქრობ, რომ სახეზეა ხელისუფლების მხრიდან რამოდენიმე ამბავი და ეს საკითხი რამოდენიმე ასპექტში უნდა განვიხილოთ. პირველ რიგში ის, რომ პოლიციის პრიორიტეტი კიდევ ერთხელ დადასტურდა ამისი და ხელისუფლებამ უკვე სრულიად ღია და ნათლად დაადასტურა და თქვა, რომ პოლიციური სახელმწიფო საქართველო, ამიტომ პირველი პოლიციელი დანიშნა მთავრობის მეთაურად, ყველას მაკონტროლებლად და ყველას უფროსად. ეს ძალიან ცუდი გზავნილია მთელი მსოფლიოსთვის. მეორე, ჩემის აზრით, ამ დანიშნით სრულიად ნათლად აჩვენა ხელისუფლების შიგნით ერთმა გუნდმა, რომ ისინი არიან ხელისუფლება და არა მიხეილ სააკაშვილი, და ის რეალურად გაუშვეს ახლა შვებულებაში და ვანო მერაბიშვილს გადააბარეს ხელისუფლება. ეს კარგია, იმიტომ რომ ჩვენ ვიცოდით, რომ ეს აქამდეც ასე იყო, უღონ მისი გაფორმება არ ხდებოდა. დღეს უკვე რეალობა გაფორმდა. ჩემთვის პირადად მოულოდნელი არ ყოფილა. ყველაფერს თავის სახელი დაერქვა. ეს კაც ფაქტობრივად ასრულებდა აქამდე ქვეყნის პრემიერ-მინისტრის მოვალეობას. ძირითად გადაწყვეტილებებს, მნიშვნელოვან პოლიტიკურ გადაწყვეტილებებს ძალოვანი მინისტრები, კერძოდ მერაბიშვილი და ადეიშვილი იღებდნენ საქართველოს ხელისუფლებაში და საქართველოს ხელისუფლების სახელით. როგორც ჩანს, გაშიშვლა ეს პროცესი და დაერქვა თავის სახელი რეალურად, ვინც იყო რეალური გადაწყვეტილებების მიმღები. ანუ მერაბიშვილი ფაქტობრივად იყო კიდეს პრემიერ-მინისტრი და მეორე კაცი თავისი გავლენით, უბრალოდ ფორმალიზება მოხდა ამაში და თქვენ შეგიძლიათ არ ინერვიულოთ ამ საკითხზე. ფაქტობრივი ცვლილებები არ მოხდა და უბრალოდ ფაქტის გაფორმება მოხდა, სხვა არაფერი. მეორე სხვა მათ აქვს უბრალოდ საკავში ხლართ რაღაცა სიგნალების გაცემის პერიოდი აქვს და უნდა გასცეს სიგნალი, რომ ემზადება ხელისუფლების შენარჩუნებისთვის და ანუ მის გვერდში არის. მე ვფიქრობ, რომ ეს არის შიშის სინდრომი. მიხეილ სააკაშვილმა, ასე თქვა, დაიწყო უკან დახევის ოპერაცია. ეს სხვანაირად პოლიტიკურად ამას არანაირი გამართლება არ მოეძებნება და როგორც ჩანს, ცდილობს, რომ პროტესტის ტალღას სურს შეაჩერებს მხოლოდ რეპრესიების და ეს, მე ვფიქრობ, დააჩქარებს კიდევ უფრო მეტად მიხეილ სააკაშვილის დამხობას. ასე იყო პოლიტიკოსების შეფასებები, რაც შეეხება ყოფილ პრემიერს. დავრცელებული ინფორმაციით, ნიკა დელაური საარციო საზოგადოება საპარტნიერო ფონდის აღმასრულებელ დირექტორად დაინიშნა. ამ პოსტზე მან გიორგი ჭელიძე შეცვალა. ფონდი 2011 წელს შეიქმნა და მისი მიზანი დაწყებული ეკონომიკური პროექტების დასრულება, ინვესტიციების მოზიდვა, სამუშაო ადგილების შექმნა. შეფერხებული პროექტების დასრულების ხელშეწყობაა საპარტნიერო ფონდის გამგეობაში კი ირაკლი ეზურბაია, კახა ხიზანიშვილი, გიორგი ციმაკურძე და ნატალია მერაბიშვილი არიან. კიდევ ერთხელ არჩევნობამდე 4 თვით ადრე ქვეყანას ახალი პრემიერი ყავს. საქართველოს პრეზიდენტმა პრემიერ-მინისტრის პოსტზე ვანო მერაბიშვილის კანდიდატურა წარადგინა, რაც შეეხება დღის სხვა თემებს. Global TV-ის სატელიტური თეფშების დაყადაღების შემდეგ პრობლემები იმ ადამიანებს ექნებათ, ვისაც კომპანიამ ანტენები დაუმონტაჟა. ზესტაფონში მეოთხე საბავშვო ბაღის დამლაჯებელს ანა ჩინჩალაძეს მუნიციპალიტეტის თანამშრომლების სატელიტური ანტენის დადრმის გამო სამსახურიდან გათავისუფლებით და 600 ლარიანი ჯარიმით ემუქრებიან. მას ანტენის მოხსნას თხოვენ. ანალოგიური მდგომარეობა გურიაში, სადაც პოლიციამ Global TV-ის აბონენტები დასარტყა წაიყვანა, მათ შორისაა 70 წელს მიტანებული მოხუცი. ზესტაფონში მცხოვრებ ანა ჩინჩალაძეს მუნიციპალიტეტის თანამშრომლები სამსახურიდან გათავისუფლებით და ფულადი ჯარიმით დაემუქრნენ. მიზეზი Global TV-ის ანტენა. როგორც ჩინჩალაძე ამბობს, მასთან მუნიციპალიტეტის თანამშრომელი მადონა სახელაშვილი უცნო პირებთან ერთად მივიდა და ანტენის მოხსნა მოსთხოვა. ანა ჩინჩალაძე ზესტაფონში ბაღში დამლაგებლად მუშაობს. მითხრეს, რომ აი ეს ანტენა უნდა ჩამოიღოთო, თორემ მოვლიანო, ჯარიმას მოგცემნო, სამსახურიდან მოხსნიანო, 600 ლარიანი ჯარიმაც მოგივათო და დაგვაბალეს სამსახურიდანო, სასწრაფოთო, ვისაც ეს ანტენები გააჩნიათო, დაახსნევინეთ ყველასო. მადონა სახელაშვილი მომხდარ სიტრუეს უწოდებს და ბრალდებას უარყოფს. მსგავსი ფაქტი მე არ მქონია. გენაცვალე მიბზანდით მას. არა, არა, გენაცვალე ვერ გეტყვით. მსგავსი ფაქტი მე არ მქონია. არ ვიცი, ვერ გეტყვი ვერაფერს. საერთოდ მასეთი რაღაცა პირველად მესმის და აგდი თუ ინფორმაცია. სატელიტური ანტენა ციალა სიხარულიძის და მისი მეზობლების 7-საათიანი დაკავების მიზეზი. როგორც სიხარულიძე აცხადებს, ისინი ჯერ გურიის სამხარეო პოლიციის მთავარ სამმართველოში, შემდეგ კი დასაკითხად ბათუმში გადაიყვანეს. ვინ დაგიმონტაჟებს და ვინ რამდენი წლის იქნებოდა და თუ იცნობთ ახლა რომ ნახოთ ის
ადამიან მართლაც ვერ ვიცნობ, რა ვიცი ახლა მე რა ვიცი. შეკრულება მოგთხოვეს, რომელიც გლობალურად. კი, კი. კიდევ ერთი დაკავებული ამბობს, რომ პოლიციაში იმით დაინტერესდნენ, თუ რის სანაცვლოდ ამონტაჟებდნენ თეფშებს გლობალის თანამშრომლები. ძირითადად დაინტერესებდნენ უნდა თუ მკითხენ ამას კი გიდგამთ, მაგრამ ხაი მიეციო ივანიშვილს. მე ვთხარი, ბიძია, თქვენს მომიტანეთ რა 19. ადევე მე ძიქნადგინა, მე არავის არ მომიტანე, მე ვთხარი. ვაუჩერი და მადლობა გადაუხადე იმ ხალხს. ისე იყო აგანესმეთქი. ციალა სიხარულიძე, როგორც აღმოჩნდა, პირველია რა, ვინც გლობალის ანტენის გამო დასაკითხად წაიყვანეს. პოლიციაში ქალბატონს რიგში დგომა მოუწია. ხალხი მცხეთაში პოლიტიკური კოალიცია ქართული ოცნების რიგით მეოთხე ხალხმრავალი მანიფესტაცია გამართება. მოსამზადებელი სამუშაოები მცხეთაში დღეს დილიდან დაიწყო, დასუფთავდა და მომზადდა თეატრონის მიმდებარე ტერიტორია. ხვალინდელ არცილესთან დაკავშირებით კოალიციის მხარდამჭერებმა და წევრებმა ჭარდაჭარის სისტემის მოსახლეობასთან შეხვედრებით დაიწყეს. მცხეთა მთიანეთის სოფლებში ამბობენ, რომ ხელისუფლების წარმომადგენლები მათ ქართული ოცნების არცილეზე წასვლას უბრძალავენ. წერომაში მცხოვრებ დევნილებს კოტეჯების ჩამორთმევით ემუქრებიან. ამის შესახებ მათ კოალიციის წევრებსა და მხარდამჭერებსაც უამბეს, რომლებმაც დღეს დევნილებთან შეხვედრა გამართეს. ჩემი მეუღლე იყო ბიჟაზე კაცებთან გასული და იქ რო შემოვიდა, იქიდან თქვა, რომ ეგრე იძახიანო, ვინც მიტინგებზე გავა, კოტეჯებს წაართმევენო. ჩემი მეუღლეს დაურეკეს ჩემი ბიჭის სახელი, თვითონ ისაუ თემური გოჩიაშვილის მამა ხართო და კიო და ხვალ მიდიხართ მცხეთაშიო. დაშირებულია პირველ მასეუნებიან გაგასახლება ხიდან, იქ ბავშვებს უზამ გამოვრიცხავ, პენსიას არ მოგცემ და ასე შემდეგ. არ უნდა გათავდეს ეს წვალება ადამიანების. კოალიციის წევრებთან შეხვედრაზე მთავრობის მხარდამჭერებიც მივიდნენ. მათი განცხადებით მიხეილ სააკაშვილმა უკვე ბევრი რამ გააკეთა. ამ სიტყვებს დევნილებს შორის შელაპარაკება მოყვა. რა დააშავ, მაგალითად ბევრი რამ გააკეთა და ის რას გააკეთეს და ვირას გააკეთეს, ჩვენ ვერაფერს ვერ აღვხედავთ. დილიდან მცხეთის აქციისთვის მზადება მიმდინარეობს. სცენა თეატრონის მარცხენა ნაწილში დამონტაჟდება. ასევე დაიდგმება დიდი ეკრანი და გახმოვანების სისტემა. კოლონები კი ძირითადად სამი მიმართულებიდან წამოვლენ. ჩვენი სტუმრები აქ მოსვლას დაიწყებენ საღამოს 5-6 საათიდან. კოლონები დაიძრება ყაზბეგიდან, დუშეთიდან, თიანეთიდან და ასევე მცხეთის სხვადასხვა სოფლებიდან. მცხეთაში აქციის მიმდინარეობას ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია და სამართლიანი არჩევნები დააკვირდებიან. ვენი მიზანია დავაკვირდეთ ეს აქციის მიმდინარეობას, რამდენად კანონმდებლობის დაცვით ჩაივლის ეს აქცია, რამდენად მოხდება აქციის მონაწილეების მიმართ კანონმდებლობის დარღვევა, ან თუნდაც მონაწილეების მხრიდან კანონმდებლობის დარღვევა. თეატრონის მიმდებარე ტერიტორიაზე სცენის მონტაჟი ხვალ დილიდან დაიწყება. კოლონები კი მცხეთის მიმართულებით 3 საათისთვის დაიძვრებიან. ხათამთიანეთის არცეაზე ძალიან ბევრი ხალხი მოვა და ძალიან ძლიერი მუხტი იქნება, განაცხადა ქართული ოცნების ლიდერმა. ივანიშვილის თქმით, ხელისუფლების მხრიდან ბოლო პერიოდში მოსახლეობაზე დახშირებული ზეწოლის და დაშინების მიუხედავად, არცეა პირველი ივლისს ისევე კარგად ჩაივლის, როგორც თბილისში, ქუთაისსა და ოზურგეთში ჩატარდა. ერთადერთი რაც დარჩა ხელისუფლებას, რომ ზეწოლა განახორციელოს საკუთარ მოსახლეობაზე, თიელები მაგარი ხალხი არიან და ესე მარტივად ვერ შეშინდებიან. ნახავთ რამდენი მოვა და ვერაფერსაც ვერ იძლევს ერთი შეშარა კაცი და ვერაფერსაც ვერ შეაშინეს. რა თქმა უნდა, ახერხებენ ხშირად, გაგებით უნდა მოვეკიდოთ მათაც, ვინც კიდევ ვერ მოახერხა და ვერ გამოვიდა ამ შიშის აგონიიდან, მაგრამ აბსოლუტური უმრავლესობა მოსახლეობის არის მომართული და ძალიან ბევრი ხალხი მოვა და ძალიან ძლიერი მუხტი იქნება. სოფელ მისარცელში მცხოვრებ დავით ტრაიშაურ შინაგან საქმეთა სამინისტრო 9900 ლარიანი ჯარიმის გადახდას თხოვს. ტრაიშაურის ჯარიმა მას შემდეგ დაიტისრა, რაც რამდენიმე თვის წინ მერაბიშვილის უწყების პუტნილი ავტომანქანა მის ძროხას დაეჯახა. ავტოავარიის შედეგად ტრაიშაურმა სათვონელის დაკარგა, რომელიც მისი შემოსავლის ერთადერთი წყარო იყო და მას დამატებით სამინისტროსთვის ზარალის ანაზღაურებაც დაიტისრა. გლეხ ჯარიმის გადასახდელად ვადა მომავალ ხუთშაბათამდე აქვს. დავით კაშიაური პოლიციამ სამართალ დამრღვევად მას შემდეგ ცნო, რაც მისმა პირუტყმა სოფელ მისაქციელში გზის სავალი ნაწილი გადაკვეთა და ტოიოტას მარკის ავტომობილი დაეჯახა. შემთხვევა რამდენიმე თვის წინ მოხდა. ადგილზე მოკვდა ძროხა და დაზიანდა ავტომობილი, რომელიც შინაგან საქმეთა სამინისტროს ეკუთვნის. პირუტყვის მიერ მოძრაობის წესების დარღვევისთვის პატრონი პირველ ჯერზე 100 ლარი დააჯარიმეს. შემდეგ კი დაზიანებული ავტომობილის აღსადგენად 9920 ლარის გადახდა დააკისრეს. გაუში საკონელი ტელიევი უბანი და ის სოფელი ეგრე გაყრიფავე საღამოთი ახლა მივაკითხავთ ხოლმე და მოყავს
მოვიდნენ ჩემთან იქა რომ გონი შენი საქონელი არიო მანქანაზე ეჯახაო და აბა ჩაგიქცე რა სახში ამაკითხა პატრონმა ხო უწერე ხელი გაბრაზებული ვიყავი ხა დაზარალებული ადგილობრივების კმით იმის გამო რომ გზაზე ავტომობილები დიდი სიჩქარით მოძრაობენ მსგავსი ფაქტები ხშირია თუმცა ასეთი დიდი ოდენობის თანხით საქონლის პატრონის დაჯარიმება პირველი შემთხვევაა ახან სპეცნაზი არა იმიტომ გადაუხადო სიტერიშიეთი ავტომატი აბა ჩემსაც ვიღაცას დაემტრე საწყალი ადამიანის მანქანა დამტრეულიყო გადაუხდიდნენ მისცემდნენ ჯარიმას არა უკანონოა და იურისტები განმარტავენ, რომ საქონლის პატრონმა კანონი დაარღვია, რადგან ძროხა გზის სავალნაწილზე არ უნდა გადაეშვა. თუმცა ამავე დროს გასარკვევია მისაქციელის დასახლებულ პუნქტში, რა სიჩქარით მოძრაობდა შინაგან საქმეთა სამინისტროს ესკორტის მანქანა. თუ თქვათ, ძღოლი მოძრაობს გადაჭარბებული სიჩქარით და ამ დროს თქვათ, მოხდება შეჯახება პირუტთან, ამას ეძახიან შერეულ ბრალს. დავით კაიშაურმა მიყენებული ზარალისთვის შინაგან საქმეთა სამინისტროს მანქანის აღსადგენად 9920 ლარი 10 დღის ვადაში 5 ივლისამდე უნდა გადაიხადოს. სამეგრელოში სტიქიის შედარების სალიკვიდაციო სამუშაოები მიმდინარეობს. სპეციალური ჯგუფები ზარალის დადრენაზე მუშაობენ. 28 ივნის ღამით გადაუღებელმა წვიმამ წალენჯიხაში სოფლები დააზარალა. მეწყერის შედეგად რამდენიმე ოჯახი გარესამყაროს მოწყდა. მათი გამოყვანის პროცესი უკვე დასრულებულია. ჩამოშლილია რძები, წაღებულია ხიდები, დახოცილია შინაური ცხოველი და ფრინველი. 3000-მდე აბონენტი ელექტროენერგიის გარეშეა დარჩენილი. სრულად განადგურებულია სავარგულები და ბენახები. ნახეთ ჩვენი რეპორტაჟი წალენჯიხიდან. მე ჩემი თხოვნა არის რამეა ცოტა რამე დამასახლონ და წყალდიდობამ წალენჯიხაში განსაკუთრებით 5 ოჯახი დააზარალა მათი სახლები სტიქია მიწასთან გაასწორა დაზარალებულთა ნაწილი მეწყერსაშიში ზონიდან გასახლებას ითხოვს ნამდვილეში არანაირი იმედი არ მაქვს ამ ფერდობზე მეყურებას არ მინდა ყო დარჩე ეს 5 ოჯახი კატასტროფის ქვეშა ვარ ნამდვილეში მოსახლეობის თხოვნა გასახლების შესახებ თბილისიდან მიწვეულ გეოლოგებს გაზვიადებულად ეჩვენებათ. თვითონ უნდა გასახლება, კომპენსაციას უფრო ითხოვენ. ფული უნდათ. ამ დროისთვის შექმნილია სპეციალური კომისია, რომელიც ზარალს დაახლოებით ერთ კვირაში დაითვლის. ამის შემდეგ კი ხელისუფლება კომპენსაციების გაცემას დაიწყებს. ყველა სამსახურები ჩამოსულია იმის გამო, რომ შევისწავლოთ როგორც გეოლოგიურად რამდენად შესაძლებელია ადამიანების შემდგომი ცხოვრება და რა უნდა გავაკეთოთ პერსპექტივაში. ისეთ ადგილებს, სადაც არ არის, არავარ შესულა, არ გვაქვს ჩვენ ინფორმაცია, არის ზოგიერთი ესეთი ადგილი, სადაც დატყორილია, მათ უნდა მიმართონ გაცხადებით რაიონულ გამგეობას და ყველა ადგილზე იქნება რეაგირებული. სინოპტიკოსები რეგიონში მომდენო დღეების განმავლობაში წვიმას პროგნოზირებენ. ხელისუფლება კი აცხადებს, რომ სიტუაციის შესაძლო გართულებისთვის მზადაა. 24 საათიან რეჟიმში მობილიზებულია როგორც ადგილობრივი ხელისუფლება, ასე ცენტრალური ხელისუფლება, ტექნიკა და შესაბამისად უზრუნველყოფთ იმას, რომ ანალოგიური შემთხვევები აღარ გამოდოდეს. ამ დრომდე გარესამყაროს მოწყვეტილია სოფელი ობუჯი. წყალმა სოფელთან დასაკავშირებელი ხიდები და გზები წაიღო. მეწყერმა საცხოვრებელი სახლები დააზიანა. დაიტბორა სავარგულები. წინასწარი მონაცემებით, მხოლოდ ერთი სოფლის ზარალი 100,000 ლარს აჭარბებს. UEFA Supertas 2015 წელს თბილისში ჩატარდება კიევში გამართულ UEFA-ს აღმასრულებელ ხდომაზე ეს ინფორმაცია გენერალურმა მდივანმა ჯანი ინფანტინომ ოფიციალურად დაადასტურა. საქართველოს ფეხბურთის ფედერაციამ UEFA-ში განაცხადი დაახლოებით წელიწადნახევრის წინ შეიტანა და დღეს თანხმობა მიიღო. ქართული დელეგაცია კიევში შეხვედრებს აგრძელებს, დეტალური ინფორმაცია თბილისში დაბრუნების შემდეგ გახდება ცნობილი. Supertas-ის ფარგლებში ერთი მატჩი იმართება ჩემპიონთა ლიგისა და ევროპის ლიგის გამარჯვებულებს შორის. ეს იმას ნიშნავს, რომ თბილისი 2015 წელს აგვისტოში ორ ევროპულ სუპერკლუბს უმასპინძლებს. მე ვფიქრობ ჩვენ ძალ ვიქნებით იმ პერიოდისთვის რომ ერთ-ერთი ლამაზი ფინალი გამოვიდეს და კარგად ორგანიზებული ფინალი გამოვიდეს. წელიწადზე მეტი არის, რაც ჩვენ მოლაპარაკებს ვაწარმოებს სხვადასხვა ქვეყნების წარმომადგენლებთან, დელეგატებთან, UEFA-სთან და საბოლოო ჯამში გადაწყვეტილება იქნება მიღებული ჩვენი დედაქალაქის სასარგებლოდ.
ეთერში ახალი ცხრაზე განვრცობთ გამოშვებას აზარელი შემთხვევა ქუთაისში. სასწრაფო სამედიცინო დახმარების ბრიგადა გარდაცვლილი პაციენტის ახლობლებმა სასტიკაცემეს. შედეგად სასწრაფოს ექიმმა დავით გიორხელიძემ მთვარი დაჭარბა, მსუბუქადაა დაზიანებული ერთანი ირმა სარალიძეც. 84 წლის ქალის გარდაცვალებაში ახლობლები მედიკოსებს ადანაშაულებენ. ექიმის დასახიჩებაში ბრალდებული 26 წლის ნიკოლოზ ხანთიძე პოლიციამ დააკავა. სასტრაფოს ექიმის დავით გიორხელიძის დასახიჩრებაში ბრალდებული ნიკოლოზ ხანთაძე დაკავებულია, მას ბრალად ჯანმრთელობის განზრახ ნაკლებად მძიმე დაზიანება ედება. ჩემი ქმარი დააკავეს უსაბუთოდ, ყველა ხელშეკრულება დადო, რომ ნამდვილად ქვემოთ იყო და არანაირი დანაშაული არ აქვს და უსაბუთოდ ადებენ ადამიანს წეს. სასტრაფო სამედიცინო დახმარების ექიმი დავით გიორხელიძე მორიგ გამოძახებაზე ასათიანის 45 ნომერში მივიდა. ამბობს, რომ ადგილზე მისულს პაციენტი გარდაცვლილი დახვდა, თუმცა გარდაცვლილის ოჯახის წევრებმა პაციენტის სიკვდილში ის დაადანაშაულეს და ფიზიკურად გაუსწორდნენ. ექიმმა ცემის შედეგად თვალი დაკარგა. თუ არ გააცოცხლებთ იმ ხანს, რომ დაგაკლავთ ზეთო და სულ ჯიგავ-ჯიგავით აგვიყვანეს მე და ჩემი ექთანი მესამე სართულზე, სადაც მე შებეცადე ქალბატონები დამეწყნარებია. ის გამოც ვიღაცა ახალგაზრდაც მე ვინა ის მომიქნია და მომთა თვალში და სიდანაც ამომივარდა თვალი. ჩეჩელაშვილების ოჯახმა სასტრაფოს ბრიგადა 84 წლის ქალბატონის დასახმარებლად გამოიძახა. გარდაცვლილის მეზობლები სასტრაფოს დაგვიანებაზე საუბრობენ. მთელი ეზო შეკრებილი იყო, რომ გამოძახებულიყო სასტრაფო პირველი სახევაზე და სასტრაფო კიდე მერე ჩამოედი არ იყო მოსული. ორის 10 წუთი იყო, რომ მოვიდა სასტრაფო. სასტრაფო სამედიცინო დახმარების ქუთაისის ფილიალის მენეჯერი მაია რუხაძე იხსენებს, რომ 29 ივნის შეტყობინება ჩეჩელაშვილების ოჯახიდან 00:38-ზე შევიდა. პირველის 40 წუთზე ბრიგადა გავიდა დანიშნულების ადგილიდან და 8 წუთში უკვე მივედით ადრესატთან. ანგარიშტორების ფაქტის გამო შეშფოთება გამოთქვა საქართველოს ჯანდაცვის მინისტრმა ზურაბ ჭიაბერაშვილმა. ჩვენ ვერ დაუშვებთ მედპერსონალის, ექიმების, ექთნების მიმართ ფიზიკურ ანგარიშტორებას, ლანძღვაგინებას, დაუსაბუთებელ ბრალდებას. ბუნებრივია, ჩვენი ყველა სახშფოთებას იწვევს ეს ფაქტი. ჩეჩელაშვილების ოჯახში ფიზიკური დაზიანება სასტრაფო დახმარების ექთანმაც მიიღო. ქვეყანაში ბიზნეს სარტიობის დადებითი მაჩვენებლის შენარჩუნების მიზნით მთავრობას ლიკვიდირებული საწარმოების რაოდენობის გამხელა არ სურს. ახლა დარეგისტრირებული ფირმების ოდენობის განუხრელი ზრდის ფონზე სტატისტიკის ეროვნულ ბიუროს გაკოტრებულ მეწარმეებზე ინფორმაცია დღემდე არ აქვს. რეალური სურათის დადრენას ხელს საწარმოთა ლიკვიდაციის გართულებული პროცედურაც უშლის. გაკოტრების წესი ბიზნესისთვის იმდენად დაუძლეველია, რომ უმრავლეს შემთხვევაში მეწარმე საწარმოს გაუქმებაზე უარს ამბობს. საქართველოში ახალი საწარმოების რისკი ყოველწლიურად 70,000-ით იზრდება. აგრესკის ბიუროში უკვე 366,000 შეპესე და ინდივიდუალური საწარმოა დარეგისტრირებული. გაუქმებული საწარმოების რისკი კი ქართულ სტატისტიკას რატომღაც არ აინტერესებს. არა, ამა ჩვენ არ აღვნიშნავთ, ჩვენ მხოლოდ ჩვენი მთავარი მიზანი არის, რომ ჩვენ გვყავდეს სახეზე დღეს არსებული კომპანიები. თუმცა შეიძლება ჩვენ თუ გავაკეთებთ შედარებას, შეიძლება ვთქვათ ამ ციფრის მეღამა. ახლა დარეგისტრირებული საწარმოების რაოდენობით ქვეყნის მთავრობა მუდმივად იწონებს თავს. ბიზნეს აქტივობა რამდენად იზრდება, კარგად ჩანს პრინციპში ყველა ციფრში, მათ შორის იმ ციფრებში უმუშევრობის პროცენტი თუ შეიძლება ასე თქვას ცირდება, თუმცა შეიძლება საკმარისად სწრაფად არა და იმასშიც კარგად ჩანს, რომ ბიზნეს აქტივობა იზრდება, რომ შევხედოთ ვაჭრობის ციფრებს, მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდის ციფრებს. ექსპერტების დიდი ჯგუფი ერთხმად ამტკიცებს, რომ ხელისუფლების თავმომწონეობის უკან სხვა რეალობა დგას. შეგვიძლია დავასკვნოთ, რომ ინტერესი ხელისუფლების მდგომარეობის იმაში, რომ მუდმივად სტატისტიკაში არსებობდეს არარსებული დასაქმება და დასაქმებულთა რაოდენობა იყოს იმაზე ბევრად მეტი ნაჩვენები, ვიდრე რეალობაშია. ბიზნეს ანალიტიკოსები განმარტავენ, რომ ლიკვიდირებული საწარმოების რაოდენობის დადგენა მათ ბიზნეს აქტივობის რეალურ სურათს არასდროს, რადგან გაკოტრების ხანგრძლივი და რთული პროცედურის გამო ჯერ კიდევ რეგისტრირებულ საწარმოთა დიდი ნაწილი გაყინულ მდგომარეობაშია. ჩვენთან არსებობს ოფიციალური მოსაკრებელი 5000 ლარის მოცულობით გაკოტრების საქმის წარმოებასთან დაკავშირებით, რაც არაგონიურულია, იმიტომ რომ კომპანია, რომელიც გაკოტრების რეჟიმში იმყოფება, მას არ აქვს თქვა შემდგომი ფუნქციონირებისთვის საჭირო სახსრები, ამიტომ მისი ლიკვიდაცია უფრო მარტივი წესებით უნდა მოხდეს. თავარია მას ვალდებულება ქონდეს გასტუმრებული. ექსპერტები ფიქრობენ, რომ ლიკვიდაციის გართულებული პროცედურითა და ხელსაყრელი სტატისტიკით ხელისუფლება დღემდე აღწევს სასურველ რეზულტატს. ერთი მხრივ ქვეყანას მოქმედიან სტატუსის დროებით გაჩერებული საწარმოების მსუკე ჩამონათვალი აქვს, ხოლო მეორე სკრუპი ბიზნესის გაკოტრების დაბალი დინამიკა.
4-15 კანონი ცვლილებები კონსტიტუციაში საარჩევნო და სისხლის სამართლის კოდექსში. საქართველოს მეშვიდე მოწვევის პარლამენტმა მუშაობა დაასრულა. საპარლამენტო უმრავლესობის წევრები განვლილ წლებს ნაყოფიერს უწოდებენ, საწინააღმდეგო რომ მოსაზრება აქვთ უმცირესობაში. წლის ბოლოს ხდომა საკანონმდებლო ორგანოში ეროვნული ჰიმნით დაიხურა. 2012 წლის საგაზაფხულო სესია დასრულებული. საქართველოს მეშვიდე მოწვევის პარლამენტმა მუშაობა დაასრულა. წლის ბოლოს ხდომა საკანონმდებლო ორგანოში ეროვნული ჰიმნით დაიხურა. 2009 წელს პარლამენტმა 4-ზე მეტი კანონი მიიღო. მათ შორის ახალი საარჩევნო კოდექსი, ცვლილებები კონსტიტუციასა და სისხლის სამართლის კოდექსში. საპარლამენტო უმრავლესობის წევრები განვლილს ნაყოფიერს უწოდებენ და მიიჩნევენ, რომ პარლამენტმა არაერთი დემოკრატიული რეფორმის განხორციელება შეუწყო ხელი. რთული იყო ეს პერიოდი პარლამენტისთვის, ჩვენ ძალიან ბევრი გავაკეთეთ სოფლის პროგრამების განსახორციელებლად, დემოკრატიული რეფორმებისთვის, მაგრამ საბოლოო ჯამში მე მაინც ვიტყოდი, რომ მომავალ პარლამენტს საკმაოდ მომზადებული ბაზა შეხვდება. სახელმწიფოს აქვს წარმატებები, რომელიც უკვე დრო არო თითოეული ოჯახის წარმატებებად იქცეს, სწორედ ამიტომ ჩვენ პარლამენტი მე ვფიქრობ ამ მიმართულებით ბევრ რამეს აკეთებს. საწინააღმდეგო მოსაზრება აქვთ უმცირესობის წევრებს. ისინი მიიჩნევენ, რომ საკანონმდებლო ორგანომ წელს რამდენიმე შეცდომა დაუშვა. ხელისუფლებამ ვერ გაამართლა ის მანდატი, რის გამოც მიიღო. ჩვენ არ გვაქვს დაცული ქვეყანა, ჩვენ არ გვაქვს სამართლიანი ქვეყანა, ჩვენ არ გვაქვს დემოკრატიული ქვეყანა, ჩვენთან ხალხი შიმშილობს. ეს არის დღევანდელი საქართველო, რის გამოც ხალხმა თქვენ მანდატი უნდა შეგიწყვიტოს. პრობლემა კიდევ ერთი, რასაც გძნობ ჩვენი მოქალაქეები, ჩვენ ცხდებით, ეს არის უსამართლობის განწყობა და უსამართლობის შეგრძნება, რაც რა თქმა უნდა პრობლემას უქმნის სახელმწიფოს და ნებისმიერ ხელისუფლებას. დეპუტატები იმ პერიოდსაც იხსენებენ, როცა ოპოზიციის პროტესტის გამო საკანონმდებლო ორგანოში მუშაობა შეწყვეტილი იყო. შემდგომ კი კანონმდებლები საპროტესტო გამოსვლების ფონზე აგრძელებდნენ მუშაობას. პოლიტოლოგები და კონსტიტუციონალისტები მეშვიდე მოწვევის პარლამენტის მუშაობას უარყოფითად აფასებენ. ეს პარლამენტი საქართველოს ისტორიას შემორჩება ალბათ როგორც ყველაზე უფრო უმაქნისი პარლამენტი. და მინდა იმედი გამოვთქვა, რომ ასეთი პარლამენტი ჩვენ აღარასოდეს გვეყოლება. უცებ გაიარა 4 წელიწადმა, თუმცა როცა გადავავლებ თვალს ნამოქმედარს ჩვენი პარლამენტისა, ვწუნდებით, რომ ეს გახლდათ არა ხალხის მიერ არჩეული ორგანო, არამედ ძალიან პრიმიტიული შეპესე ნაციონალური მოძრაობისა, სახელად პარლამენტი. რეგლამენტის მიხედვით პარლამენტი საზაფხულო სესიას ივნისის ბოლო პარასკევს ხურავს. თუმცა იმის გამო, რომ ეს პირა საკომიტეტო იყო, საზაფხულო სესია რიგარეშე შეხვდომით დაიხურა. უმცირესობათა რეკომენდაციები პარლამენტს, პროკურატურას, სამინისტროებს და უმაღლეს სასწავლებლებს. სახალხო დამცველთან არსებულმა რელიგიათა საბჭომ მთელი რიგი სახელმწიფო და არასახელმწიფო უწყებებისთვის სპეციალური დოკუმენტი შეიმუშავა, რასაც წუხან საქართველოში არსებული რელიგიური კონფესიები და გაერთიანებები და რას ითხოვენ სახელმწიფოს. განახეთ ჩვენ სიუჟეტში. რეკომენდაციები საქართველოს პარლამენტის, მთავრობის, უმაღლესი სასწავლებლებისა და მედიისათვის. სახალხო დამცველთან არსებულმა რელიგიათა საბჭომ სპეციალური დოკუმენტი შეიმუშავა, რომელიც რამდენიმე მიმართულებით მნიშვნელოვან ცვლილებებს გულისხმობს. ბევრი რამის მკურნალია განათლება და თუ კი ამ სივრცეში იქნება ჯანსაღი მიდგომები, ბევრ რამეს ეშველება ტოლერანტობის, თანასწორობის კუთხით. ევანგელურ ბაპტისტური ეკლესიის ეპისკოპოსი რეკომენდაციების შემუშავებისას განათლების მიმართულებით მუშაობდა. განათლების სამინისტროსა და უმაღლესი სასწავლებლებისთვის განკუთვნილ რჩევებში სასკოლო სახელმძღვანელოებსა და სკოლებში რელიგიური ნეიტრალიტეტის დაცვის საჭიროებაზეა საუბარი. თუ კი სახელმძღვანელოებშიც იქნება მრავალფეროვნების საკითხი უფრო ნაცვლად ასახული, უფრო პოზიტიური კუთხით დანახული, ესეც ძალიან ბევრ ამას დაეხმარება. რეკომენდაციების შემუშავებაში მონაწილეობდა ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაც. რატომ ითხოვენ რელიგიური უმცირესობები პარლამენტისგან, უმცირესობასთან გათანაბრებულ საგადასახადო რეჟიმს და პროკურატურისგან რელიგიური ნიშნით ჩადენილი დანაშაულის სათანადო კვალიფიკაციას საიას იურისტი განმარტავს. იმისათვის, რომ ყველა რელიგიურ გაერთიანებას ჰქონდეს თანაბარი შესაძლებლობები საკუთარი საქმიანობის განხორციელებისა და რომელიმე მათგანი არ იყოს წახალისებული, აუცილებელი არის მათი საერთო საფუძვლებზე რეგულირება. საქართველოს პროკურატურა არ არის ბოლომდე ადეკვატური იმ დანაშაულებების გამოძიების დროს, როდესაც ხდება დანაშაულის ჩადენის მოტივი არის რელიგიური შეუწყნარებლობა.
კიდევ ერთი საკითხი, რომელზეც რელიგიათა საბჭო წოხს კულტურული მემკვიდრეობის დაცვას ეხება. სახალხო დამცველთან არსებული რელიგიათა საბჭო 23 რელიგიური კონფესიისა და ორგანიზაციისგან შედგება. იმშელებს თუ არა მთავრობა საბჭოს წინადადებებზე, ეს უახლოეს მომავალში გახდება ცნობილი. Წყობა დაუკანონებელ შენობაში პოლიტრავსტრეას 18 ნომერში 11 წელია მიწის რუ შედა დაზარალებულები უკიდურეს დაჭირვებაში ცხოვრობენ. ანტისანიტარია, ავარიული საცხოვრებელი კორპუსი და არანაირი დახმარება ასეთ პირობებში უწევთ დაზარალებულებს არსებობა. შენობაში დაახლოებით 80-მდე ოჯახი ცხოვრობს, თუმცა მათგან საცხოვრებელი ფართი არავის აქვს დაკანონებული. დასახმარებლად მათ არაერთხელ მიმართეს ეკონომიკის სამინისტროს მერიას და გამგეობას. მე 11 წელიწადია ცხოვრობ აი 18 კვადრატში. რო შემოგვასახლეს, თქვენ დროებითიაო სამთვეში გაგიყვანთო, გრძელდება ეს 11 წელიწადი. მარინა ლაზებნიკი 11 წლის წინ ლამის ქუჩაზე საკუთარ სახლში ცხოვრობდა, ახლა კი 18 კვადრატს 5 სულზე იყოფს. მარინას მსგავსად პოლიტკოვსკაის 18 ნომერში სტიქიისგან დაზარალებული 80-მდე ოჯახი ცხოვრობს. ეს რა არის, ახის კედელი საერთო ჩამოიდა, წინაღამ ადამიანი მოკლა. რომელი გამოიზარდა ხეს პოლიცია, მთელი ამბავი იყო. ესად აი ეს კედელი? ხო, ეს კედელი ზევითაც სუ არ ინგრევა, თავში ინგრევა და შენობაში ჩამოიდა სკოპს. პოლიტკოვსკაის ცხოვრობლები ამბობენ, რომ დასახმარებლად არაერთხელ მიმართეს ეკონომიკის სამინისტროს, რომელსაც დღემდე ექვემდებარება ეს შენობა. გადაგიყვანთო იყო, მოვლენ გაზომავენ რაღაცებს. სომავენ რა ვიცი ტერიტორიას ვის რამდენი კვადრატული ოთახებიან და მე ქრებიან. არანაირი სახსრები არა, აი ფანჯრები ნახოლმეც არა აქვთ, რომ ეს ელემენტი ფანჯრას თუ ჩამოეკიდა თელი ზამთარი, როგორც გარეთ თოვდა, ისე თოვოთ ოთახებში. ჩვენ მიმართეთ ეკონომიკას, ეკონომიკამ გვიხრა, პასუხი წერილობით მომიდა, ჯერ ჩვენ არ გადავეცით იმას, განვიხილავთ, განხილვაში. ეკონომიკის სამინისტრო აცხადებს, რომ შენობა უახლოეს დღეებში მერიის საკუთრებაში გადავა, რის შემდეგაც მიწისძვრის დაზარალებულთა ფართებზე უკვე მუნიციპალიტეტი იზრუნებს და მათთვის საკუთრების მოწმობების გაცემას დაიწყებს. პროცესს კი უშუალოდ გიორგი კარბელაშვილი ხელმძღვანელობს. მანამდე სანამ საკუთრების მოწმობების გაცემა დაიწყება, აქაურების შესაძლო ელექტროენერგიის გარეშე დარჩენენ დასახლებას თელასის წარმომადგენლები საკმაოდ ხშირად სტუმრობენ. ძალიან გაჭირვებული ხალხი ცხოვრობს, აქედან გამომდინარე ვერიხდიან. თელასიდან მოდის ხალხი და უჭრის ამ ხალხს შუქს. მიწისძვრისგან დაზარალებულს თავიანთ სახლებში დაბრუნების იმედი აღარ აქვთ. ახლა ისინი საცხოვრებელი ფართების დაკანონებას ითხოვენ. ზადარია ისევ პოლიტკოვსკაის 18-ში იცხოვრენ, ოღონდ პრივატიზებულ ფართში. ამერიკული თეთრი პეპელა დასავლეთ საქართველოში კვლავ დიდ პრობლემას წარმოადგენს. მავნებელი განსაკუთრებით მომრავლებულია გზის პირა სოფლებში. თეთრი პეპელა ანადრურებს მოსახლეობის მოსავალს და ხენარგავებს. ადგილობრივების თქმით, მავნებლები საცხოვრებელ სახლებში ჩადიან. მუნიციპალიტეტმა მოსახლეობა შესაწამლი ნივთიერებები ბოთლებით დაურიგა, თუმცა როგორც ადგილობრივები აცხადებენ, შეწამლის ეს მეთოდი არაეფექტურია. ამერიკული თეთრი პეპელა დასავლეთ საქართველოს საგანგაშოდ უდევს. განადგურებულია მოსავალი და ხენარგავები. სამტრედიაში საკუთარი სოფლის გასაჭირი ზვიად ჯინჭარაძემ 19 ხტ ახალი პროექტი შენი ფოტორეპორტაჟის ფარგლებში მიაწოდა. მან თავისი სოფლის პრობლემის ამსახველი ფოტოები 19 ხის ფეისბუქის გვერდზე ატვირთა. მარტო მე კი არ მაწუხებს, ეს აწუხებს თელ სოფელს და აქეთ დასავლეთშიც უყველა. სახლში შემოდიან უბრალოდ წარმოუდგენელია რა ეს სიტუაცია და ზაფხულში გეგონება რომ გამხმარია ყველაფერი. სცენარები თუ დაახმო. ჩემი ზოში ძალიან ბევრი ხე არის მაგითა გაფიჭებული. ციფობის პერიოდი თუ რაფი არ ვიცი, მაშინ თუ გაგიჟდებული, ჭასთან ვერ მივდიოდი, თუ კისაში მაქვიოდა, მოდი შამ სიტყვაზე. ვერტალიოტები წამლავდნენ და არასოდეს მე მატლი აქვს, ენი არ მინახია და ახლა აი 2-3 წელია გამწარებულ დღეში. იგივე პრობლემაა გურიაშიც, ლანჩხუთის სოფელ ბაღლებში თხილის მოსავლის ნახევარი უკვე განადგურებულია. მოსახლეობა მცენარეების შეტომლოს საკუთარი ძალებით ცდილობს. თავის ძროზე შეიწამლოს ამ თვეში ორხელ მაინც. ვაფშე არ იქნება გამრავლებული. არის გამრავლებული და უშედეგოდ ახლა გინდ შეიწამლოთ და გინდ შედეგი აღარაფერი არა. ადგილობრივმა მუნიციპალიტეტმა მოსახლეობა შესაწამლი ნივთიერებები ბოთლებით დაურიგა, თუმცა პეპლები 5-6 მეტრიან ხეებზეც მოდებულია. ხელით შეწამლა ამ სიმაღლეზე მოსახლეობისთვის შეუძლებელია. წამალი, რომელიც მოსახლეობისთვის ცნობილია და ჩვენც ვაცნობეთ და უკვე იცის მოსახლეობა, გარკვეულად რამდენიმე 200 ოჯახამდე აღებული აქვს თითქმის, ვაძლევთ 20-30 გრამამდე წამალს და რა ვიცი, ვემსახურებით უფასოდ. დასავლეთ საქართველოში მავნებლები რასაც მწვანე საფარი აქვს, ყველაფერს ანადგურებენ. მოსახლეობის თქმით, სანამ ტერიტორიაზე საჰაერო მოწამვლა არ განხორციელდება, გლეხები მოსავლის აღებას ვერ შეძლებენ.
ამერიკის დამოუკიდებლობის დღესთან დაკავშირებით შეერთებული შტატების საელჩომ და ამერიკის სავაჭრო პალატამ დღეს ღონისძიება გამართეს. არაოფიციალურ მიღებაზე 900-მდე სტუმარს უმასპინძლეს ღონისძიება საქართველოში მოღვაწე 32-მა კომპანიამ დააფინანსა. საელჩოს ტერიტორიაზე ბარბექიუ და საბავშვო გასართობი ღონისძიებები გაიმართა. მოწვეულმა ამერიკულმა ბენდმა Natural Born Lovers-მა სპეციალურად დღევანდელი დღისთვის დაუკრა. დღევანდელი ღონისძიება ამერიკისა და საქართველოს დიპლომატიური ურთიერთობების დამყარების 20 წლის თავსაც მიეძღვნა. დამოუკიდებლობის დღეს აღსანიშნავად საელჩო უკვე ოფიციალურ მიღებას 5 ივლისს გამართავს. ბოლო რამდენიმე წელიწადია ამერიკის საელჩო და ამერიკის სავაჭრო პალატა თანამშრომლობს და აღნიშნავს ამერიკის დამოუკიდებლობის დღეს, როგორც ესე ჩვენ 4 ივლისს აღნიშნავთ ხოლმე, თუმცა 4 ივლისს დასვენების დღეა, ამიტომ გადაწყვიტეთ დღეს გაგვიმართა ბარბექიუ და პიკნიკი. ამერიკის დამოუკიდებლობის დღეს უკვე მე-10 წელია ამერიკის საელჩოსთან ერთად აღნიშნავთ. ეს არის ოჯახური ღონისძიება ამერიკელებისა და ქართველებისთვის, ყველა იმ ადამიანისთვის და მათი ოჯახებისთვის, ვინც საელჩოში მუშაობს, ასევე ამერიკის გაერთიანებებისთვის, ბიზნესმენთათვის და NGO-ებისთვის. NDA-ს ადამიანურებლო ჯგუფი ქართულ მედიას მიმართავს და არჩევნების გაშუქებისას საქართველოს ჟურნალისტური ეთიკის ქარტიის პრინციპების გათვალისწინებას ურჩევს. ქარტიის საბჭო ბოლო თვეების განმავლობაში რეგიონების მოსახლეობას ხვდება და ეთიკური ჟურნალისტიკის პრობლემატიკაზე დისკუსიას მართავს. საქართველოს ჟურნალისტური ეთიკის ქარტია 2009 წლის დეკემბერში შეიქმნა. ბოლო მონაცემებით ქარტიაზე ხელმომწერთა რიცხვი 213 შეადგენს. NDA-ის სადამკვირვებლო ჯგუფმა ქართულ მედიას არჩევნების გაშუქებისას ჟურნალისტური ეთიკის ქარტიის პრინციპების დაცვისკენ მოუწოდა. ჟურნალისტური ეთიკის ქარტია და მე-98, ეს არის საერთაშორისო ორგანიზაცია სლოვაკეთიდან, ერთად ვიწყებთ 11 სატელევიზიო არხის მონიტორინგს საარჩევნო საკითხების გაშუქებისას სწორედ ეთიკური სტანდარტების დაცვით. უფრო მეტი ადამიანი იგებს საქართველოს ჟურნალისტური ეთიკის ქარტიას შესახებ ინფორმაციას, მაგრამ შედეგი ყველაზე კარგი ის იქნება, რომ ეს ადამიანები ამერთი შეხვედით არ შემოიფარგლებიან და განცხადებებს შემოიტანენ ქარტიაში. ქარტიის საბჭო ბოლო რამდენიმე თვეა რეგიონების მოსახლეობასთან ეთიკური ჟურნალისტიკის სპეციფიკაზე საუბრობს. მსგავსი ტიპის შეხვედრები უფრო ეფექტურს გახდის ქარტიის საქმიანობას და ჩვენი მთავარი ფუნქცია არის, რომ საზოგადოება მიიღოს ინფორმაცია და მათ იცოდნენ იმის შესახებ, რომ თუ ფიქრობენ, რომ მიიღება მათი უფლებები, ჩვენს მიერ მომზადებული სიუჟეტები არის არაეთიკური, მათ შეუძლიათ, რომ უჩივონ ყველა იმ ჟურნალისტს, რომლებიც არიან ქარტიის ხელმომწერები. ქარტიის გასვლითის ხდომა ქუთაისისა და ოზურგეთის შემდეგ ბათუმში გაიმართა. შეხვედრა ჟურნალისტებთან ერთად საზოგადოების სხვა წარმომადგენლებიც ესწრებოდნენ. ჟურნალისტების მეშვეობით ჩვენ დაუკავშირდით არასამთავრობო ორგანიზაციებს და შედეგი ის არის, რომ ყველა ინსტანცია გავიარეთ, მორალური მხარდაჭერა მივიღეთ, გაშუქდა ჩვენი პრობლემა. ეს ძალიან დიდი დახმარება იყო, მორალური უპირველეს ყოვლისა. ეს ჟურნალისტების დამსახურება იყო, სწორედ. საქართველოს ჟურნალისტური ეთიკის ქარტია 2009 წლის დეკემბერში დაარსდა. მისი მთავარი ფუნქცია ეთიკური ჟურნალისტიკის განვითარების ხელშეწყობაა. დღესდღეობით ორგანიზაცია 213 წევრისგან შედგება. ეთერში ახალი ცხრაზე და უცხოეთში მიმდინარე მოვლენები. ირანის წინააღმდეგ რამდენიმე საათში ევროკავშირის ემბარგო ამოქმედდება. ახალი სანქციების დაწესებით ევროპა და შეერთებული შტატები თეირანის ბირთვული ამბიციების შეჩერებას ცდილობენ. ირანის ხელისუფლების განცხადებით პროგრამა მხოლოდ მშვიდობიანი მიზნებისთვის შეიქმნა, მაგრამ დასავლეთში ეჭიორთ, რომ თეირანი ბირთვული იარაღს ამზადებს. სანქციების გამო წელს ირანული ნავთობის იმპორტი 40%-ით შემცირდა. სირიის სამოქალაქო ომის შესაჩერებლად მოლაპარაკება კვლავ ჩიხში შევიდა. ჟენევაში შეტრებილი მსოფლიო ლიდერები პრობლემის მოგვარების მექანიზმზე ვერ თანხმდებიან. დასავლეთის ინიციატივას რუსეთისა და ჩინეთის დელეგაციები ტრადიციულად ეწინააღმდეგებიან. მოლაპარაკებები ამ წუთებში ცრცელდება. ისტორია მკაცრი მსაჯულია და ის ჩვენ ყველა სასტიკად გაგვას ამართლებს, თუ არ მივიღებთ სწორ გადაწყვეტილებას. კოფი ანანის მკაცრი განცხადების მიუხედავად შეხვედრის პირველი ნაწილი შედეგის გარეშე დასრულდა. რუსეთი ასადის შესვლას კატეგორიულად ეწინააღმდეგება და მოლაპარაკების პროცესში ირანის ჩართვას დაჟინებით ითხოვს. ჩვენ ვერ მივაღწიეთ შეთანხმებას რუსეთთან და ჩინეთთან. საკითხის გადაწყვეტა კვლავ ძალიან რთულია, არც კი ვიცი, იქნება თუ არა ეს შესაძლებელი. ათასობით ადამიანის სიცოცხლის გადარჩენა ჩვენი საერთაშორისო საზოგადოების პასუხისმგებლობა, ასე რომ ჩვენ ეს უნდა ვცადოთ. გაეროს ყოფილმა გენერალურმა მდივანმა სირიაში სამოქალაქო ომის შესაჩერებლად ახალი პროექტი მოამზადა. გეგმის მიხედვით დამასკოში თანხმობის ხელისუფლება უნდა შეიქმნას, რომელიც როგორც ასადის მთავრობის წევრებით, ასევე ოპოზიციონერებით დაკომპლექტდება.
კონფლიქტის დაწყებიდან დღემდე 15000-ზე მეტი ადამიანი დაიღუპა, ძალადობა აუცილებლად უნდა შეჩერდეს და პოლიტიკური ცვლილება მოხდეს. ბატონ მანანმა პრაქტიკული წინადადებები წარადგინა. იმედია ეს გეგმა მხარდაჭერას მოიპოვე. ჟენევის დისკუსიას უშიშროების საბჭოს მუდმივი წევრები საგარეო საქმეთა მინისტრებთან ერთად თურქეთის და არაბთა ლიგის წარმომადგენლები ესწრებიან. სანამ ლიდერები სირიის შესახებ გამათობენ, დამასკოში მიამბოხებსა და სამთავრობო ჯარებს შორის გააფთრებული შეტაკებები მიმდინარეობს. დღესვე სირიის საზღვართან მობილიზებული თურქული მძიმე ტექნიკის პირველი ვიდეოკადრები გავრცელდა. სირიელი მიამბოხების განცხადებით, სარაკეტო სისტემები ახლო რადიუსის მოქმედებისთვის არის გათვალისწინებული. ძლიერი ხანძრის გამო ესპანეთში ვალენსიის რეგიონიდან 700 ადამიანის ევაკუაცია მოხდა. დამწვარია 20 ჰექტარზე მეტი ტყის ფართობი. ხანძარმა რამდენიმე საცხოვრებელი სახლი გაანადგურა, მოსახლეობა თავშესაფრებშია გადაყვანილი. ცეცხლის შარშობას 1000-ზე მეტი მეხანძრე ცდილობს. ხანძრის გაჩენის მიზეზი არასწორად დამონტაჟებული მზის ბატარეები გახდა. ახლა ამედის პროგნოზი მათთვის, ვინც ხოლმე ქვეყნიდან გამგზავრებას გეკმას. სენის საკათედრო ტაძარში გერმანელი პრინცის ჰანს ანტერბურგის და ქართველი არისტოკრატის დანა ანდრონიკაშვილის ქალიშვილი მარიამ სარსთან ანტერბურგი მონათლეს. პრინცესას ნათლეს საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი უწმინდესი და უნეტარესი ილია მეორეა. ნათლობის შემდეგ პატრიარქმა ნათლული რეზიდენციაში მიიღო და დალოცა. დღეს ვარ ძალიან ბედნიერი, პირველად ვიყავი ძალიან ბედნიერი, როდესაც მე შევხვდი ჩემს მეუღლეს და ჯვარი დავიწერეთ, შემდეგ როდეს და მე თვითონ მანამდე ჩემი მეუღლე როდესაც გაქრისტიანდა და ასევე მამა გიორგი მონათლა. კიდევ ერთი ქრისტიანი შეემატა, როგორც მართლმადიდებელი ქრისტიანი, როგორც საქართველოს მრევლს, ისე გერმანიაში მართლმადიდებელ მრევლს. ხო, ძალიან გვიხარია. დედა ყავს ანდრონიკაშვილის ქალი, მამა ყავს არანაკლებ გვარის მქონე იქ გერმანიაში. პრინცების შთამომავალი, თვითონაც პრინცია, ჰანს ალტენბურგი და ვიხარია და კარგია. რამდენიმე დღის წინ ერევანში დასრულდა მოლაპარაკებები, რომლითაც სომეხი მწერლის ოვანეს თუმანიანის თბილისში მდებარე სახლის სომხურ ეპარქიას გადაეცა. მოლაპარაკებებს სახლის მეპატრონე კერძო პირთან ქალაქ ჯუმრის მუნიციპალიტეტი და სომხეთის მწერალთა კავშირი აწარმოებდა. რა იგეგმება სახლში, სადაც ცისფერ ყანწელები იყრიბებოდნენ? ნახეთ ჩვენი სიუჟეტი. გამოჩენილი საზოგადო მოღვაწისა და მწერლის ოვანეს თუმანიანის სახლი რამდენიმე დღის წინ სომხურ ეპარქიას გადაეცა. ისტორიკოსი ენიკ თადევოსიანი ამ ფაქტის მნიშვნელობაზე საუბრობს და სახლის წარსულს იხსენებს. ბოლოს ვიყავ ერთი 15 წლის უკან. მოვედი და კადრე იყო ბიბლიოთეკა, ბიბლიოთეკა დაიყურა, პრივატიზაცია მოხდა. შეიძლება კერძო პირმა. სომხეთის მწერალთა კავშირის ინიციატივით სომხეთის მთავრობამ სახლი კერძო პირისგან $155,000 შეისყიდა და სომხურ ეპარქიას გადასცა. ეპარქია აქ კულტურული ცენტრის გახსნას გეგმავს. ამ აივნიდან გადაუხადა სამადლობელი ქვემოთ შეკრებილ თაყვანისმცემლებს ოვანეს თუმანიანმა 50 წლის იუბილეზე. სახლში კი იმ ადგილას, სადაც ადრე ბუხარი იყო, მას ქართველი ცისფერყანწელი მეგობრები ელოდებოდნენ. ამ ადგილზე იყო ზალა და ის ოთახი, ის ყოფილი კაბინეტი. ბატონი ოვანესის კაბინეტი იყო? დიახ, მის სამუშაო კაბინეტი აქ იყო ამ ადგილზე, ამ ოთახში. წერლის შთამომავლობა თავდაპირველად სახლში მუზეუმის გაკეთებას გეგმავდა, თუმცა მუზეუმი ამ ოთახების ასლებით, წერლის პირადი ნივთებით, წიგნებითა და ავეჯით სომხეთში გაიხსნა. ოვანეს თუმანიანის ყოფილ სახლში ცენტრის შექმნა წერალ გივი შახნაზარისთვის ქართულ-სომხური ლიტერატურული წრეების დაახლოების საწინდარია. ეს იყო უზარმაზარი ადამიანი ოვანეს თუმანიანი და ესე იგი მისი სახელით შეიძლება რომ იქ გაკეთდეს რაღაცა ლიტერატურული ურთიერთობები, დამყარდეს, რომ ესე იგი ჩამოგზავნდნენ, ჩამოიყვანოთ ხოლმე წერლობა, რომ ეს აღდგეს ინტენსიური თარგმნილობითი საქმეები. სომხეთის დელეგაცია წერლის სახლს უახლოეს მომავალში ესტუმრება. სარემონტო სამუშაოებიც ამის შემდეგ დაიწყება. ასე იყო გასული დღე და მთავარი თემები. მეცხრე ერთის ეთერში მომშვიდობიან ღამეს და სასიამოვნო კვირა დღეს გისურვებთ. მადლობა რომ გიყურეთ. ნახვამდის.